Mark Zuckerberg-ის მიერ შექმნილი ახალი სოციალური ქსელი 50% -იან ვარდნას განიცდის. დღევანდელი დღის რიცხვი სწორედ -50%-ია. რეკორდული სტარტიდან სამკვირაში Threads-ის აქტიური მომხმარებლების რაოდენობა თითქმის განახევრდა, რაც ნამდვილად არასახარბიელო შედეგია. Threads-ის მიმართ საზოგადოების ინტერესის შემცირება რიგი ფაქტორებითაა განპირობებული, თუმცა მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი თავად აპლიკაციის სიმარტივე და შეზღუდული ფუნქციონალია. Გარდა ამისა, ცნობილი სახეები, ათლეტები თუ პოლიტიკოსები ისევ Twitter-ის გამოყენებას აგრძელებენ. ეს კი Threads-ის რეპუტაციაზე, რა თქმა უნდა, ნეგატიურად აისახება. მენეჯერებთან შეხვედრისას Mark Zuckerberg-მა Meta-ს გუნდს განუცხადა, რომ Threads-ის განვითარების პროცესი უნდა გაგრძელდეს და აპლიკაციას ახალი ფუნქციონალიც დაემატოს, რათა მომხმარებლებმა სოციალური ქსელის გამოყენება უფრო აქტიურად დაიწყონ. გარდა ამისა, Zuckerberg-ი მოითხოვს, რომ Facebook-ის, Instagram-ის და Threads-ის სისტემაში რაც შეიძლება სწრაფად ჩაინერგოს ხელოვნური ინტელექტი, რომელიც აპლიკაციების ეფექტიანობას სავარაუდოდ გაზრდის. აღსანიშნავია, რომ Threads-მა 100 მილიონი მომხმარებლის დაგროვება დებიუტიდან 5 დღეში შეძლო, რაც რეკორდული მაჩვენებელია. თუმცა, როგორც ჩანს, ახლა უკვე სოციალური ქსელი არანაკლებ თვალისმომჭრელი ტემპით კარგავს პოპულარობას. Threads-ის დაღმასვლის ფონზე Twitter-მა სრული რებრენდინგი განიცადა და მისი სახელწოდება X-ი გახდა. ამ განახლების პარალელურად X-ის პოპულარობამ რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია და სოციალურ ქსელს ამჟამად 540 მილიონი აქტიური მომხმარებელი ყავს.